ქუდი, რომელიც ნაპოლეონ ბონაპარტს ვატერლოოს ბრძოლაში ეხურა, 280,000 ევროდ გაიყიდა. ისტორიული ქუდი 1827 წლიდან სამეფო კოლექციაში ინახებოდა. აუქციონი საფრანგეთის ქალაქ ლიონში ვატერლოოს ბრძოლიდან 203 წლის შემდეგ გაიმართა. ისტორიული ქუდის მემკვიდრე ფრანგი კოლექციონერი გახდა. ნაპოლეონ ბონაპარტის სამხედრო ქუდი 1815 წელს ვატერლოოსთან ბრძოლის დროს გადაარჩინეს. ორწვერიანი ქუდი იმდროინდელი სამხედრო ფორმის ჩვეულებრივი ატრიბუტი იყო, თუმცა საფრანგეთის იმპერატორმა ის ექსკლუზიურად აქცია მას შემდეგ, რაც ეს ქუდი 90 გრადუსით შეატრიალა და მხრების პარალელურად დაიხურა.